Telecompania Maestro ŠPS a cascanat sud magazinii justiției ministrul politicor Zetul Lașia de neșau. Lipsa cutării datorii scoșim copistereli de jurnaliste a satianis advocat ma Dimitri Gabuniam Gatsno. Terelis autorii ambopsrum compania a cașișeknuli probleme bismogore bisanat sud justiției ministrul Mazura a deișulomas maestros datmo vastrova. Masadamis uproseps veubnebi aras. Plova grzeleb maestros da finanseva se mogut odeb justiției ministrul Tavida Nebos Kahia satianis șeknuli sa cutrebis opas natkomia ganzxadebashi. Amave tserelis mikhedvit ramdenime dghe sheasatianebis ojakhis kutmeli kompania AKAS izulebiti likvidatsia daitsqeba. Am fakts makasatiani telekompania maestroshe arsebul mis aktivebsa da politikur angarish tsorebas ukavshirebs. Sakutari uplebebis dasatsavad maestros aktsiebis mflobeli uakhlos dghebshi elchebs. Saertashoriso da arasamtavrobo organizatsiebsa da sakhalkho damtsols mimartavs. Shegakhsenebt rom ŠPS AKAS-i romelits Mercedes-is kartuli tsarmomadgeloba makasatian tsota Nisin 80%-iani țeli ceamu artves. Concretul at saubari co asertuat maestro și activobis șet pe tazer, ați gamoi hate barogoți pina sura se vezi hoa dahmare bași, anunir dahmare bași, asta s-a pus în belu gătăr, stavi s-a țărmos, dar mi s-a națut, mai ce stau azez, asertuat s-a câtris măgoare ba Mercedes. Anu, ce ne e ce e risit cu amida, că de-ar trebui gamartarul, de-a s-a suiza hteitro Mercedes și probleme, bima ca să tinzi, dar mi s-a economist artmeva, taiți cu soretru m-a motivit, maestro și misi activă bișe de gat. Rogor Gaiko Jombasis natkvamisa parlamento umravlesobam da opozitsiam Amerikis elchis dghevandeli ganzxadeba, sadats diplomatma saarchomno kandidata tanabar uplebebze isaubra tsotakhnisin politikosebma sheaphases. Nodar Chachua gagvatsnobs akhla parlamentidan am shephasebebs. Nodar gismend. Deocamdată America se ucide grandscale, ba sucoi moch, ba șefa se va birogurs parlament, ce se va politicul trebuie și rogurs martfele, cum disar momat genele beat scade pe, da, cei le bait cu astromisii ne ietam pe bani, John Bassis grandscale, pe bani, ambo bani, da, tu prometi, ne va dam urmebele, am arce, ne vze, mit meti, ne va asert cu at, ori ce astromedit, lista parlamentul arce, ne vze legitimații, scharis. Rogul nașe opasut, când mi-e sau mi-e vit, imas rom, când cu aus racele va meti care dam cu robele, s-a arceun proces acurdeva rogurt șerte bul state bi, a se arte șurs organizație bi, dam cu robele bugă oleva alba cu acni șignitat, titon procesul unde ai costam ciuale, maximul rogurt democratiului, s-a arceun proces mimart unde ai costam doba, pirul rogurt și cuenii s-a zugat doi bisul de anda, es ședis rogurt cartul s-a hamțit cu interesep și a se vei ratcom unde cuenii partenerul bis da, megobrebis, curțel vodian interesep și. America's poziția, o că didihani ați nobili romi, s-a arătat că eu pironul sunt politic o să-l suce, s-a arătat că democratul proces, a cartelor și de a miski de urtel, da, da, sureba e co, batoni el ce sunt hridian, da, tchadia, oela e skmede, vara sa tamerike și erte bulștate, vi sa cartelor stan mi marte, și a horții, vi skinebe e sadam, cu reglo misie, skinebe e monitoring, e tkoate, ghive și e pasiba, sa gabelul televizie, tam da, ca și redim, sa hureba e masrum, sa cartelor e co, democratul pe anada, e democratul procesebi, arce perte, za ese unda mi-i vot, e smesigi, anu izgan tchadia, vara sa batoni el ce mga. Romelic am de nimic urașii unde au vizit cu ochii, dar n-ar fi spus conferinția. Imam Bazar, omul de stuit, on a haric nebel, ce este mai sunt șansă, rom, izdalia și tu hebulia, da, gut spela, dunda, rom, cu ochii, da, ehmaros, ai un tavisi bologan schade, bebit, mai, am tot misi gan schade, bebit, mișe se hebrom, kide vers halva fixire, tu am mergi și erce bulistate, bim har sa aruce, sa arce candidat, da, iz cartoli halhis gorze, da, sa atkma, da, ola prism, tkmenia, da, ola prism, ima nici nevelia. Asemenea, parlamentul citrez, grafilul, tavarii temari, masker, tandaka, șirebulic, anum proiecte sau alte bulo, tranzit, tandaka, șirebit, parlamentul citrez, izleba, itkva, stromuk, ziritati, grafilul, bide, astrule, bulia, pirueli, sa se siom osmeni, tukoi, mire, bulia, egreco de buli, sau alte bulo, egreco de buli, masker, iz principi, tandaka, șirebulic, anum proiecte, tukoi, grafilul, aseve, juridiul, comitet cit, meore mosmeni, da, hvalu, koi, sesia, zegava, meore mosmeni, da, sam tkit se blat, pogor, ce tu zari, snobili, hvalu, me same mosmeni, masker, tandaka, șirebulic, anum proiecte, sesia, zedam tkit steba. Ela s-a pus așa leva, nu a fost documente romenit, s-a imganghilu ebi șemdek și ikna, zalem nișelovani, iar ogarcul de procedură, bi dacă șe bul daueptan, a im daue bi zganghilu i suadeptan, a se ve salkeul tehnicul procedureptan, racu ca și deba, sa cabelu ebi smiel, șe sabamis procedure bi șe sruleba, strom
თავიანთი წერილის მეშვეობით გავრცელონ მაუწყებლების სიგნალი. Ამ ყველაფერზე უკვე დეტალური რეგულაციები არსებობს. Ისევე როგორც დაზუსტდა შესაბამის რეგიონში, ვთქვათ, მეორე ტურის არსებობის შემთხვევაში მსგავსი ნორმების მოქმედების საკითხი და შუალედური არჩევნების დროს შესაბამის რეგიონში მოქმედ საკაბელოებისთვის იგივე ვალდებულები. Კი, საკაბელოები არ ჩართავდნენ მაუწყებლებს და გაიწერა, რომ მათ შეიძლება დაკარგონ ლიცენზია. Tuki ისინი ამ მოთხოვნას არ შეასრულებენ, ეს მნიშვნელოვანია. Გაიწერა ისიც, რომ საკაბელოს ვალდებულება გააჩნიათ, რომ მასკერით გათვალისწინებული ყველა არხი ერთი და იგივე ფასიან პაკეტში უნდა ჩადეს, რომ დისკრიმინაცია არ მოხდეს. Გაიწერა სასამართლო გასაჭირვების ვადები და ფაქტურად ორდღიანი და სამდღიანი იმისათვის, რომ სწრაფად იქნას გადაწყვეტილება მიღებული. Ეს ყველაფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დაიყო და კანონი. Ერთადერთი შეთანხმება, რაზეც ვერ მიიღსა, ეს არის მასკერის მოქმედების ვადები, რაც ჩვენი აზრით არის ძალიან სერიოზული შეცდომა, რამაც შეიძლება უბრალოდ არჩევნების დროს დაძაბულობა გამოიწვიოს. Როგორც თქვენ უკვე გაიგეთ, ეს არის ერთადერთი შეთანხმება, ანუ ვადებთან დაკავშირებული შეთანხმება, რომელიც ვერ არის მიღწეული, არ არის მიღწეული, ასე ვთქვათ, მართველ გუნდსა და როგორც არასამთავრობოებს, ასევე ოპოზიციას შორის. Მე შეგახსენებთ, რომ ოპოზიცია ითხოვს, რომ 60-დღიანი მასკერის მოქმედების ვადა კიდევ 20 დღით გადაიწიოს, ანუ და მოიცვას პერიოდი ახმების დათვისა და ასევე არჩევნების საბოლოო შედეგების გამოცხადების პერიოდი, რაც შეეხება ასევე ღიათ იყო კიდევ ერთი საკითხი და ეს შეეხებოდა ტელეკომპანია კავკასიას, თუმცა ეს საკითხი უკვე შეიძლება ითქვას, რომ შეთანხმების საგანია და უკვე შეთანხმებულები არიან ამ საკითხზე და კანონპროექტში ჩაიწერა შემდეგი სიტყვები: ტელეკომპანია, რომელიც ფარავს ქვეყნის 20%-ზე მეც, მას ექნება შესაძლებლობა, ასე ვთქვათ, ჩაერთოს ეგრეთ წოდებულ მასკერის პრინციპში. Gmadlobt, ეს იყო ნოდარ ჩაჩუა, რომელიც პარლამენტიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Და რა განაცხადა ჯონ ბასმა დღეს? Ველოდებით, რომ საქართველოში წინა საარჩევნო პერიოდში ხედვების გასხოვების მიუხედავად პროცესები ძალადობისა და ძალის გამოყენების გარეშე წარიმართება. Მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე დღეს დილით ამერიკის ელჩმა პრესკონფერენცია გამართა და ხაზი გაუსვა, რომ ხალხს დემოკრატიული პროცესებისადმი გაზრდილი ნდობა უნდა ჰქონდეს. მნიშვნელოვანია, უზრუნველყოფილი იყოს კონკურენტული გარემო, სადაც ყველა კანდიდატი შეძლებს ამ მრჩევლამდე საკუთარი შეხედულება ების მიდანას. Ასეთი იყო ელჩის პასუხი მერეჩი მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებულ კითხვაზე. დიპლომატი დღეს ეგრეთ წოდებულ მასკერის პრინციპის დანერგვასაც გამოეხმაურა. ინიციატივა დადებითად შეაფასა, თუმცა იქვე დასწინა, რომ მისი მოქმედების ვადები განხილვის თემაა. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა მხარს არ უჭერს კონკრეტულ კანდიდატს და პარტიას მიმდინარე საარჩევნო პერიოდში. დახმარების პროგრამები, რომლებსაც შეერთებული შტატების მთავრობა ახორციელებს საქართველოში, მიმართულია ამ ქვეყნის ხალხის ხელშესაწყობად და დემოკრატიული კულტურის გასაღრმავებლად. საქართველოს მოქალაქეებისათვის შესაძლებლობის მისაცემად, რომ უკეთ შეძლონ დემოკრატიული ღირებულებების დამკვიდრება. ამ პროგრამების მიზანია საქართველოს მოქალაქეებს მიუცენ საშუალება პირადად დაირჩიონ თავიანთი მომავალი. Ჩვენ შევუწყობთ ხელს საქართველოში გრძელვადიანი დამკვირვებლების მისიის მონაწილეობას NDI-ის და AIRA-ის მონაწილეობით. ხალხი საქართველოში არსებულ წინა საარჩევნო სიტუაციაზე დასკვნას NDI-ის დელეგაცია გამოაქვეყნებს. წინასწარი კვლევების პრეზენტაცია დილის 11 საათზე სასტუმრო თბილისის მარიოტში გამართება. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის სპეციალური დელეგაცია უკვე მეოთხე დღეა თბილისშია და არჩევნების წინა პერიოდს აკვირდება. ჯონ ბასთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე NDI-ისა და AIRA-ის წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ ივლისში საქართველოში გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისია ჩამოვა. არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე კი მოკლევადიან დამკვირვებელთა ბევრ ჯგუფს ელოდებიან. AIRA ის ეყოლება გრძელვადიანი და მოკლევადიანი დამკვირვებლების საქართველოში. ეს მისია შედგება როგორც ამერიკელი, ისე ევროპელი დამკვირვებლებისგან. გრძელვადიანი დამკვირვებლები საქართველოში ჩამოვლენ 21 ივლისს. რამდენიმე დღე დაეთმობა ინსტრუქტაჟს, შემდეგ კი ისინი გაემგზავრებიან რეგიონებში. ჩვენი დამკვირვებლები განლაგდებიან აჭარაში, სამეგრელოში, იმერეთში, სამცხეთ ჯავახეთში, ქვემო ქართლსა და კახეთში. ხვალ ჩვენ გავახმოვანებთ წინა საარჩევნო დაკვირვების შედეგებს. ამას მოყვება ივლისში ჩვენი გრძელვადიანი დამკვირვებლების ჩამოსვლა საქართველოში. შემდეგ კი მოკლევადიანი დამკვირვებლები ჩამოვლენ დიდი რაოდენობით. მნიშვნელოვანია აღნიშნოთ, რომ ორივე ინსტიტუტი იმოქმედებს იმ პრინციპების თანახმად, რომელიც მიღებულია სადამკვირვებლო მისიების ფარგლებში და გაეროს მიერ ინიცირებულია 2005 წელს. ეს პრინციპები არის ის სახელმძღვანელო, რომლითაც ჩვენ მოქმედებ და ვიმოქმედებთ მიუკერძოებლობის საფუძველზე.
Bidina Ioanishvili's dajorimeba kanontan sheusabamod moxta natkva miaghiets arelshi romelsats dges akhalgazrda yurista asotsiatsia da saertashoriso gamjurvaloba aqveqnebs. Aresamtavrobo organizatsiebi miichneven rom 159 millionamde laris odenobis jarimis dakisrebamde sasamartlos khdomamze mtkitsebulebebi obyekturat ar ganoxelavt. Sheizguda datsvis mkhare ar dakmaqopelda Ioanishvili's advokata shuamdgomlobebis didi natseli. Mat ar mietsat sakmis gasatsnobat sakmarisi dro garkoul sakitkhebze ki kontrolis palatis pozitsia sakmarisi მტკიცებულებებით არის ხო გამყარებული. Ანუ საუბარია იმ მტკიცებულებებზე, რომელიც ბიძინა ივანიშვილსა და ბურჯს, ელიტა ბურჯს ან გლობალ კონტაქტ კონსალტინგ შორის რაიმე კავშირს დაადასტურებდა. ახალგაზრდა იურისტებსა და საერთაშორისო გამჯერვალობის წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ კონტროლის პალატა არ დაუდასტურებელ ვარაუდებს, არამედ სამართლებრივ არგუმენტაციას უნდა დაყრდნობოდა. არასამთავრობო სექტორის სასამართლოს ხდომის მსვლელობისას გამკაცრებულ უსაფრთხოების წესებზეც აკეთებს აქცენტს და იქვე დასცენს, რომ დიდი ინტერესის მიუხედავად პროცესი მცირე დარბაზში მიმდინარეობდა. 26 ივნის სოფელ მერეთში პოლიციელების პასიურობა და საჯარო სამსახურის პოლიტიზაცია დაფიქსირდა, ასე აფასებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია გორის რაიონის საზღვრისპირა სოფელში. ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრაზე მომხდარ ინციდენტს. ასოციაციის დასკვნაში წერია, რომ სამართალდამცავებს ძალადობის აღსაკვეთად არაფერი გაუკეთებიათ. ახალგაზრდა იურისტები განსაკუთრებულად იმ ფაქტით არიან შეშფოთებულები, რომ კონტრდემონსტრაციაში საჯაროს მოხელეები მონაწილეობდნენ, მათ შორის მერეთის რწმუნებული ვასილ თევდორაშვილი, გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის სპეციალისტი ვან ბიძინაშვილი, ასევე სამაშველო სამსახურის უფროსი. ამავე დასკვნაში ასოციაცია ქართული ოცნების გორის შტაბის იმ წევრებზე წერს, რომლებიც ინციდენტიდან რამდენიმე საათში აიყვანეს. ახალგაზრდა იურისტები გადაღებულ ვიდეო მასალას იშველიებენ და წერენ, რომ ერთ-ერთი დაკავებული დავით ბზიშვილი ძალადობის აქტებში არათუ ჩართული არ იყო, არამედ მას წაქცეულ მდგომარეობაში თავდამსხმელები სცემდნენ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მოუწოდებს ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს დაიცვან პოლიტიკური ნეიტრალიტეტი და ხელი არ შეუშალონ შვიდობიან შეკრებას. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ კი ძალადობაზე დროული რეაგირება უნდა მოახდინოს. Poliției roli იყო ის რომ ჩამდგარიყო ამ დაპირისპირებულ მხარებს შორის და არ მიეცა მათთვის ერთმანეთთან ფიზიკური შეხების შესაძლებლობა. ეს არ გააკეთა პოლიციამ, მან აშკარად პასიური როლი გამოიჩინა ამასთან მიმართებაში და დაარღვია საქართველოს კონსტიტუციის 25 მუხლით გარანტირებული მშვიდობიანი შეკრების უფლების დაცვის პოზიტიური ვალდებულება. Რამდენიმე დღეში კი მერეთის ინციდენტზე სახალხო დამცველის დასკვნაც დაიდება. გიორგი ტუღუში მომხდარით იმ ვიდეო მასალების ნახვის შემდეგ დაინტერესდა, სადაც საჯარო მოსამსახურები არიან დაფიქსირებულები, მათ შორის გორის თვითმმართველობისა და შიდა ქართლის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლები. მიგვაჩნია, რომ მსგავს დაპირისპირებაში საჯარო მოხელეთა მონაწილეობა, როგორც მინიმუმ, შეუფერებელ ქცევას წარმოადგენს. საქმის შესწავლისას ჩვენ მოვახდენთ მათ მიერ ჩადენილი სავარაუდო სამართალ დარღვევის იდენტიფიცირებას, ნათქვამია ტუღუშის განცხადებაში. დასკვნას ომბუდსმენი უახლოეს დღეებში რეაგირებისთვის შესაბამის ორგანოებს გადაუგზავნის. Მასობრივი დაკითხვები ქალაქის პოლიციის მთავარ სამართველოში. დღეს დილიდან სამართალდამცავები იმ ადამიანებს იბარებენ და კითხავენ, რომლებიც ფონდკომაგიდან დახმარებებს იღებდნენ. დაახლოებით 30-მდე ადამიანს ანგარიშები დაუყადაღეს, მათკი ვისაც ანგარიშზე თანხა არ ჰქონდა, პენსიები გაუყინეს. პოლიციაში დაბარებულებს შორის აღმოჩნდნენ ისეთებიც, რომლებსაც საქველმოქმედო ფონდიდან თანხა ჯერ მიღებული არ ჰქონდათ. ეს ემსახურება მხოლოდ ამ ხალხის დაშინებას, რათა ფონდკომაგს აღარ მომართონ დახმარებისთვის. მე მინდა ხელისუფლებას მოვუწოდო, რომ შეაჩერონ მათი ეს უგუნური და უზნეო ქმედებები და ამ ადამიანებს, რომლებიც ისედაც სასოწარკვეთილებაში მიიყვანეს თავად ხელისუფლებამ. ასევე მინდა მივმართო ყველა არასამთავრობო საერთაშორისო ორგანიზაციებს, რათა ხმა აიმაღლონ, დაიცვან თავიანთი მოქალაქები. Უბედური შემთხვევა მოხდა დღეს განმუხურში, ანაკლია განმუხურის ცენტრალური წყალგაყვანილობის მონტაჟის დროს ჩამოშლილმა მიწა მუშა იმსხვერპლა სამშენებლო სამუშაოებს კომპანია ფერია წარმოებდა. მომხდარ ფაქტს თავად მუშები დაჩქარებულ სამუშაოებს უკავშირებენ და ამბობენ, რომ გათხრილ არხს ჯებირები საერთოდ არ ჰქონდა. გარდაცვლილი კი თელავიდან იყო, ის უკვე გადაასვენეს სახლში. ამათ უნდათ სასწრაფოდ გავაკეთოთ, აი უთმად, აი უთმად. მიწა იქცევა, ქვიშაა, ჭაობიანი ადგილია, გამორიცხულია, რომ აქ ჩვენებური ან განმუხვიდან ან ანგლიდან კაცი მოძებნოდა, რომ 2 მეტრ ქვევით აქ მიწაში ჩავიდეს. რამე რომ ის არ ჰქონდეს დაცვის მექანიზმი. პატარა ინციდენტი ისე ყოფილა და ეხლა მუცლის არეში დაუშვათ, რომ დაეყრება ადამიანს, იმას სასიკვდილო არ უნდა ფერი არ უნდა ჰქონდეს. ექსპერტიზას ველოდები და რა ვიცი, გამომწვევი მიზეზი რა არის.
Naționalul Mozdraubis Euroma pot și ertert mosahle satelitorii antena, ciocam informația si internet gamocema ties presei afceleps, pact antenismim rebeluda udalovat sedestorops romalis pot și paratașulis cucea zetschaurops. Sacocris gadecema mașin mohtarodeset poti sacrevolus euroida martoli partei majoritarobi savara udo candidatei adgelobri websuhtepoda. Tavas tengi sarișuli i ambopsrom udalovat stuis naciocari antena da misi montajestui sacero moțcobiloba piradi sacotrebaico. Sengu Sarișvili ჩვენთან იყო მოსული ბარათაშვილის ქუჩის ნომერ 99-ში. Სახლის ყველა მცხოვრებმა ითქვა რაც უნდოდა. Ზოგმა რემონტი მოითხოვა, ზოგმა საბავშვო მოედანი. Მე ვთქვი რომ ეს ანტენა მინდოდა, შედენა კი არ შემეძლო, რადგან პენსიონერი ვარ. Მან მითხრა რომ სახლში ჰქონდა და მიჩუქებდა. Რამოდენიმე ის აქემას წყლის უკან აგედი რაღაც Deci, vei regăsi sami, da, utcari, ce am aglase, sosul jocului, mimate, dimazdat, utcari, aies, utcari, da, da, sebi, i conta, im halbadon, da, da, tatile, da, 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 Tu ce datginde barom si ho erzo sahtrebi amadamienis da concretura carcevno miznebistuis ca aketa se ti sahishe emoțiilor pe sars am cevis moschidua da se cem tvoși spirim da miețe si scris amatrebul pasfus ke baștumța concretul ligare mă bebi am cem tvoși arișe se stavli. Საჩხერეში შენება ყოფლობითი რეზერვის პროგრამის მონაწილეები დაბრუნდნენ ახლად გადამზადებულ მასეულმა სენაკის სამხედრო ბაზაზე 4-დღიანი სწავლება გაიარა, რა დროსაც 93 ადამიანმა იარაღის დაშლა აწყობა და სროლა ისწავლა. რაიონო პოლიციაში თითოეული მათგანის სახელზე გაფორმებული იარაღი ინახება, რომლებსაც ისინი საჭიროების შემთხვევაში სოფლისა და რაიონის დასაცავად მიიღებენ. რეზერვისტების დაბრუნების აღსანიშნავად ერთ-ერთ რესტორანში ბანკეტიც გაიმართა, რომელზეც რაიონის გამგეობის წარმომადგენლებიც მივიდნენ. Ravitar politicuri ma sa reheba, esi mai zgal zilde bara, sa unda i gosu, esi rezervi, ați politicu, arați arna și ei tolu, mai zilde bara, sa aris, s-o plis daci. Nu gosti ți restaurant și arnișnic, chei. Dar nu cu el arni da este, n-am chei. Cam că eu vida n-are strebot, de n-am restaurant. Cam că eu vida n-ați rușinat. Mă obțeam de nimic, n-am asi, asi m-am de rezervi, stam de. I chei peste aici, n-am și sat am de. Dava asamularze abhazetis omis veterani da meore jgupis invalidi damatabit socialul shegavats verighebs. Radam Kordzaiam socialuri momsakhurebis agentos kutmili tanfis miighebis tkhovnit randomjerme mimarta, tumtsa qvela shemtkhovis dros is uarit gaistumres. Omis veterani ambobs rom saagento mas qovltsvirat danishnuli shemtseobit dagmaqopileba urchia. Radam Kordzaia ukve tslebia 124 lariani dakhmorebit tovulta saerto dasakhlebashi tskhovrobs. Როდესაც სპეციალისტმა გადაიანგარიშა, ჩემმა პენსიამ შეადგინა 184 ლარი და 40 თეთრი, რომელიც მე დღემდე არ მიმიღია. Და მე აზერზე არა ვარ, რატომ არ ვღებულობ ამ პენსიას? Არ არის შენი საქმე, თქვენი საქმე არ არის. თქვენ რასაც ჩაგერიცხავენ, იმას მიიღებთ. აი სიტყვა სიტყვით რუსუდან ძებისაშვილმა მე ასე გამემარდა გალბატონობა. Cartul ოცნება რეგიონებში გასვლით შეხვედრებს განაგრძობს კოალიციის ლიდერები ამჯერად სტეფანწმინდის რაიონში ჩავიდნენ. Ადგილზე იმყოფებოდნენ ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებიც. Კოალიციის ლიდერები მომდევნო სამი დღის განმავლობაში რაიონის 18 სოფელს მოივლიან და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდებიან. Შეხვედრების მიზანი მხარდამჭერთა ინფორმირება და მათთვის საარჩევნო პროგრამის გაცნობაა. Პირველ ივლისს მცხეთაში დაგეგმილია მოგეხსენებათ დიდი აქცია. ბიძინა ივანიშვილი მიმართავს მცხეთამთიანეთის მოსახლეობის წარმომადგენლებს. Აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ეს აქციაც იქნება ისეთივე მასშტაბური მრავალათასიანი, როგორიც იყო თბილისის, ქუთაისის და ოზურგეთის აქციები. Ხალხის სულისკვეთება ვნახე და ვხედავთ, რომ მათ პროტესტის გამოთქვამენ დღევანდელ სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაზე, უმოყურადღებოზე, რასაც იჩენს დღევანდელი ხელისუფლება. Ამოხევი ხალხი თავის სიტყვას იტყვის და მცხეთაში პირველში დააფიქსირებენ თავის პოზიციას დღევანდელ მდგომარეობის გამო. სოფელი იცლება. გარბის ხალხი ზოგი გერმანიაში, ზოგი საბერძნეთში, ზოგი საფრანგეთში, ზოგი ამერიკაში. ნახევარი სოფელი აღარ არის აქ. გზა, წყალი, ხილი, აბსოლუტურად აქ არაფერი არ არის გაკეთებული. Თუ არის ეს დროებით არის გაკეთებული.
Kiberusaptxoba aisapis samshidobo misie da Chicago summit-i shedegebe am temebis gansakhilovod Batumshi tavdatsvisa da usaptxobis konferentsia gaixsna ghonisebashi eronuli usaptxobis sektoris zarmomadgenlebi partneri kveqnebidan moqauli stumrebis samtavrobo da saartashoris organizatsiebis tsavrebi monatseleoben ukve khval konferentsias NATO's generaluri mdivnis moadgile Aleksandr Vershbov sheuertdeba. Am conferințe zamotana da mizani are sistem. Chicago summit ishemde upe sakartvelo upro aktivuri partneri gakhda NATO-si rogorc regionaluri sa globaluri usaptobis uzrunobobis sakitkhebshi. Gheorghe Targamadze ganatlebis sferoshi damatebit sakhelmtsipo investitsieebs itkhobs Christian Democrat-ebis lideri dges Kutaisel studentebs shekhvda da ganatlebis sistemis khelmisatslomobaze sakutari proekti gaatsno. Targamadze pikrobs rom kharisxiani sastavlo protsesistvis studentur grantebze gamoqopeli 10 million nakhivari lari 20 millionamde unda gaizardos. Atiataze met student sa aqs shecherebuli statusi ver agrzelebs alos kholod imis gamo rom kharebi ojakhidan aris amitom chven dges tsarmovadgent programas romelis itvalisnebs damatebit sakhamtsipo investitsiebs ganatlebis sistemashi sakmaud aktualuri tema ese tvkat studentebs shoris sakmaud ese tvkat kmaqopili var ra tkonda qola studentisatvis misaghevi da zalyan mishnelvania es proekti. Da, chlobit nachevar sa certiani eronuli gamutsdebis pirveli dghe dasruldeba amtsotebshi abiturientebis meore nakadi gamutsdas kartul enesa da literatura sheabarebs analogiuri gamutsda khvalats gakzeldeba. Sagamutsdo protsesi dghes ertdroulad 12 khalakshi mimdinareobs ristvisats 17 sagamutsdo tsentria gakhsneli. Protses 1300 kuratori da 850 video tvali akordeba. Tsals gamutsdebze sul 35000-de abiturientia da registrerebuli. Zadui gau emzadebodi ori tseli, ar gamqirobia tema dauzere data tutashkhia, da khasiyeteba mkhatruli, tavari ai fikro, ari chkaro. Pioneli gamotsda da ariqo isati rtuli, romelic titeol abituriyentistvis rame sirtulis tsarmovadgenda, magram mainc tavaria fikri da ari chkaro gamotsdas da qvelaperi kargad ikhneba. Pirveli da meori sessiaze dges imaqopiliba 731 მეორე სესიაზე და 732 პირველ სესიაზე. არ გამოცხადდა 21 მეორე სესიაზე და 13 პირველ სესიაზე. დაგვიანებები არ ყოფილა, რაც შეხება დარღვევებს, არანაირი დარღვევა ბავშვებისგან არ არის. Მოსახლეობას გაზიფიცირებულ ქსელზე მიერთება განვადებით შეიძლება. ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა კომისიამ ქსელთან დაკავშირების ახალი წესი მოამზადა. ანუ მომხმარებელს საშუალება ეძლევა მიერთების საფასური ორი წლის განმავლობაში დაფაროს და ყოველთვიურად მხოლოდ 25 ლარი გადაიხადოს. კომპანია კი ვალდებული იქნება აბონენტის ქსელზე მიერთებისთვის საჭირო ყველა სამუშაო და ხარჯი თავადვე უზრუნველყოს. Pirveli iulisidan qvela mokhalake sheezleba visi sakhlis mimdebar territoriadas ikneba gaqvaneli tsentraluri gasadeni anu mili sheezleba rom sheiqvanos bunebrivi airi da qvelaperi amsatvis manua gadaikhados tsveshi ara umetes 25 laresa da shesabamsad maksimaluri takha is ikneba 600 lari anu 2 tsqlis ganmavlobashi manua gadaikhados. Ახალი კურსი სტუდენტებისთვის დემოკრატია და მოქალაქეობა სახელწოდების მქონე პროგრამა საქართველოს 8 სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებელში ამოქმედება. სამოქალაქო განათლების პროგრამას ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტო დააფინანსებს. პროექტის მიზანი კი დემოკრატიული კულტურის გაძლიერება და სამოქალაქო სექტორის განვითარება. დამფინანსებლებსა და უმაღლესი სასწავლებლების ხელმძღვანელებს შორის დღეს თანამშრომლობის მემორანდუმიც გაფორმდა. Წყალობები მომზადებული და ეს როგორც სალექციო კურსი უნდა დაინერგოს უმაღლეს სასწავლებლებში არჩევით სავალდებულო კურსად. მე ვფიქრობ არის ძალიან პროგრესული ნაბიჯი, როდესაც საქართველოს კურსი დღეს მიმართულია ევროკავშირისაკენ. ახალგაზრდების სამოქალაქო განათლების ამაღლება მეტად მნიშვნელოვანია. დღევანდელი ღონისძიების მიზანია გავაფართოვოთ ჩვენი სამოქალაქო განათლების პროგრამა. Ახალი კურსი ემატება დამატებით 8 უნივერსიტეტს, სადაც სამოქალაქო განათლების ფარგლებში სტუდენტები ადამიანის უფლებებს და დემოკრატიას შეისწავლიან. Თუ გავითვალისწინებთ დღევანდელ პოლიტიკურ ვითარებას საქართველოში, დღეს სტუდენტებისთვის ამ თემების სწავლა ძალზედ მნიშვნელოვანია. Reklamis შემდეგ ჩვენ ეთერში უცხოეთის სიახლეებით ბრუნდებით. Pakistanში talibebma ჯარისკაცების სიკვდილით დასაჯეს. Terroristebi სამხედრო პოსტს თავს დაესხნენ და 17 ჯარისკაცი მძევლად აიყვანეს. Მოგვიანებით კი ყველა მათგანს თავი მოჰკვეთეს. Pakistanელი სამართალდამცველების ინფორმაციით talibebi ქვეყანაში ავღანეთიდან კუნარის პროვინციის გავლით შევიდნენ. Ამ ინციდენტის შემდეგ Pakistanის არმიის მეთაურმა ჩრდილო ატლანტიკურ ალიანს ავღანეთის საზღვრის გამაგრება და talibebis განეიტრალება მოსთხოვა.
الناس إلى جانب تكاثر الميليشيات المحلية المناهضة للحرب. Teraktebi seria Erakhshi 13 adamiani daiqoba da 50-ze meti dashavda Baghdadshi memxtari ori apetkebis shedegat. Teraktidan randomime tsutshi apetkeba moxta khalak Tajishits. Bombi mcvidro dasakhlebul satskhovrebal Ubanshi amokmeda. Ivlishi Erakhshi memxtar teraktebs uke 200-de mshvidobiani mokhalake sheetsira. Baghdadshi momxtari oriwe apetkebis intervali 3 tsutia. Dachrilebs dakhmareba khalkma aghmouchina. Sasrabo dakhmarebis mankana cher ar gamochenila. Siria's army has been bombarding positions in the city of Damascus. Assad's army has launched multiple bombs. Damascus is under Moscow's embargo. Kremlin has ordered the Syrians to submit to the Turkish authorities. Parallelly, Turkey has launched a perimeter attack on Syria's satellites. The Turkish army has launched a series სამხრეთ კორეამ იაპონური საკვების ნაწილზე ემბარგო დააწესა. სეულის გადაწყვეტილებით ქვეყანაში 35 სხვადასხვა სახის ღვის პროდუქტის იმპორტი აიკრძალა. სოფლის მეურნეობის მინისტრის განმარტებით აკრძალვა დროებითია და მას შემდეგ გაუქმდება, რაც ღვის პროდუქტებს სპეციალური შემოწმება ჩაუტარდებათ. კორეელებს ეჭვიათ, რომ ფუკუშიმასთან ახლოს ოკეანის წყლებში თევზი რადიაციულად დაბინძურდა. Brusselში ევროკავშირის ორდღიანი სამიტი იწყება. Ლიდერები ევროზონაში შექმნილ კრიზისსა და ევროობლიგაციების შესაძლო გამოშვებაზე ისაუბრებენ. საფრანგეთის პრეზიდენტი ობლიგაციების შემოღების მომხრეა, თუმცა ამ იდეას გერმანიის კანცლერი ეწინააღმდეგება. Da gamoshobis bolos akhali radio jazzis moqvarulebistvis jazz fm-i ase khvia radios romelsats talghaze 97.5 moismet ekskluzivuri intervjuebi msoplio varskhlovebtan svadasva rubrika unikaluri musikaluri arkhivi aseti ikneba samauzqeblobade romelsats kompaniya isen promotion izrunebs kompaniasa da radio shoris dges tanamshromlobis memorandumi cafe focus-shi gaformda sadats jazzis temaze foto gamofenats moeqo es ekspozitsia sakartveloshi chatarebuli jazz festivalebis foto kronika ყველა სტუმარი, რომელიც ეწევა თბილისის ჯაზ ფესტივალს, ისე როგორც ბათუმის ჯაზ ფესტივალზე, რა თქმა უნდა, ჯაზ სერიებს, სწორედ მათთან ექსკლუზიური ინტერვიუები, ისევე როგორც სხვადასხვა ტიპის რუბრიკები, რა თქმა უნდა, არის ჯაზთან დაკავშირებული, ჩვენს მსმენელს ექნება შესაძლებლობა, რომ ეს სწორედ ჯაზ FM 97.5-ის მეშვეობით მოისმინოს. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით გადავწყვიტეთ, რომ სიმბოლური იქნებოდა იმ ფოტოების გამოფენა, რომელსაც მე ვიღებდი ფესტივალების განმავლობაში. აქ არის წარმოდგენილი თითქმის 4-5 წლის მასალა. Როგორც Black Sea Jazz Festival-ის, ისე თბილისი ჯაზ ფესტივალის და ჯაზ სერიების Jazz FM 97.5-ის გენერალური სპონსორი გახლავთ კომპანია კაპაროლი. ჩვენ თანამშრომლობთ და ვაპირებთ გაგრძელებას მათთან თანამშრომლობის და ჯაზ და კაპაროლი, როგორც ხედავთ, არა მარტო იდეოლოგიურად, არამედ სიმბოლურადაც ემთხვევა ერთმანეთს. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მე გემშვიდობებით 21 საათზე კი თქვენ თავარი საინფორმაციო გამოშვება გაიქეთ.